მოგესალმებით. მივესალმები ყველა იმ ჩვენს მეგობარს. სალამი ლაშა. მოგესალმები. მივესალმოთ ყველა ჩვენი მეგობარს, რომელიც ჩვენ თვალს გვადევნებს, რომელიც გისმენს ხოლმე, რომელიც ელოდება ჩვენს გამოწერებს. და დაპირებისამებრ დავპირდით, რომ ჩვენ გავაგრძელებდით ხოლმე საუბარს საკამათო, ერთგვარად საკამათო და მეორედ მნიშვნელოვან საკითხებზე. და დღეს როგორც ვთქვით, ლაშა, უნდა ვისაუბროთ ხათაყვანის თემის საკითხზე, ხო? ეს საკითხი არის ძალიან მტკივნეული, ძირითადად პროტესტანტულ, ყველა პროტესტანტების დენომინაციებისთვის, განსაკუთრებით ვიტყოდი, რომ იყო მოწმეებისთვის. იმიტომ რომ ხშირად ხოლმე, როდესაც მიდის რელიგიურ თემას საუბარი, პირველი რაც აზრად მოსდით, აბა რა, ხატებს ვცეთ აყვანი? ასეთ რამეს ამომე ხოლმე და მოდი საერთოდ მართლა ჰაერძე ხო არ წამოვიდა ეს საკითხი, რატომ, რის, ანუ რა იგულისხმება ხათაყვანის თემაში და აი ამ თელ აი ამ საკითხზე, მოდი შენთან ერთად ვისაუბროთ. მე კითხვის დასვა, ეცდები მათი აზროვნებიდან გამომდინარე ვისაუბრო, ალბათ უფრო გამიადვილდება, იმიტომ მე დრო ვსაუბრობდი. და ვეცადოთ ახლა მოუწურავი თემა ლაშა მესმის, მაგრამ ვეცადოთ მოდი იმ ძირითად საკითხებს შევეხოთ, რაც მათ აწუხებთ ხოლმე, ხო? კი, ნუ ცნობილია, რომ რა თქმა უნდა, ხათაყვანის თემაზე ახლა დიალოგი პროტესტანტებსა და მართლმადიდებლებს შორის ერთ-ერთი მთავარი თემა არის ხოლმე, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში პროტესტანტებისგან მოდის ასეთი ბრალდება ბჭყალებში, ვთქვათ, მითითება, რომ თითქოს და მართლმადიდებლობა კერთაყვანის თემლობაშია და თითქოს და ხათაყვანის თემა არის კერთაყვანის თემლობის ერთ-ერთი ფორმა, რომელსაც მეორე ცნება კრძალავს. მეორე ცნება მოიხსენება ყველას, რომ ძველ აღთქმაში მიეცა 10 ცნება ისრაელს და მეორე ცნება არის ასეთი: არ გაიკეთო კერპი და არც რაიმე ხატება იმის, რაც მაღლა ცაშია, რაც დაბლა მიწაზეა და რაც წყალშია მიწის ქვემოთ. თაყვანი არც ემად და არც ემსახურა. ესეთი აკრძალვა არის 10 ცნებაში, მეორე ცნებაში და ამას ამყარებს კიდე ამ ცნების უფრო ფართო გაშლა მეორე რჯულის წიგნიდან მეოთხე თავში, სადაც კიდე წერია, რომ კიცეც გეჭირო თქვენ სულებში, მეოთხე თავი არის ეს მეორე რჯულის 15 მუხლიდან. რა კი არ გინახავთ არავითარი სახე იმ დღეს, როდესაც უფალი გელაპარაკებოდათ ხორებზე შუაგულით ცეცხლიდან, რათა არ წახდეთ და არ გაიკეთოთ ქანდაკება ხატი რაიმე კერპისა, რომელიც გამოხატავს კაცსან თავს, რომელიმე პირუტყვს, რაც მიწაზეა ხატი ყოველფრთოსანი ფრინველისა, რაც საში დაფრინავს. ხატი ყოველგვარი ქვეწარმავლისა მიწაზე, ხატი ყოველგვარი თევზისა, რაც წყლებშია მიწის ქვემოთ. რათა რომ აღაყოფ თქვენს თვალებს ისკენ და იხილავთ მზეს, თვარისა და ვარსკვლავს, თერციულ ლაშქარს არ შეცდეთ თაყვანი არცეთ მათ, არ ემსახუროთ მათ, რადგან უწილა და ისინი უფალმა თქვენმა ღმერთმა ყველა ხალხს მთელს ცისქვეშეთში. მოკლედ ეს მეორე ცნების ფართო, ნუ ფაქტია, წერია და ბევრიც იყენებს, ხო? რასაც ჩვენ ასე ვთქვათ, ციტირებენ ჩვენს მიმართ, რომ აი ამ ცნებას ვარღვებთ კონკრეტულად და ესე ასე ვთქვათ, ძირითადად ამ ცნებას ეფუძნება ის მამხილებელი რიტორიკა პროტესტანტების მხრიდან და იეჰოვას მოწმეების მხრიდან იმის შესახებ, რომ მართლმადიდებლები ვართ კერთაყვანის ცნებები. და ლაშა, სანამ გადახვიდოდეთ, ბოდიში გიხდით, სანამ პასუხზე გადახვიდოდეთ, ერთი მინდა აქვე დავწინო, რომ სხვათა შორის, როდესაც ისინი გარდაკარ მიდიან მაგალითად და რომდენი ნომინალურ მართლმადიდებლებს ხვდებიან, ან სხვა ნებისმიერ რელიგიის წარმომადგენლებს, რომლებსაც ვთქვათ, ხატებთან არ აქვთ ასეთ დამოკიდებულება, და მათთვისაც საინტერესოა ჩვენი დღევანდელი საუბარი, როდესაც ისინი აკითხებენ, რომ ნახეთ, წერია, არ გაიკეთო არავითარი ხატი, არც რაიმე გამოსახულება მაღლა ცაშია დაბლა მიწაზე, და პასუხი არიციან, ხშირ შემთხვევაში მათზე სახთად რჩებიან ხოლმე და უკვე გავლენის ქვეშ არის. და მოდი, ანუ ერთი მხრივ, როგორც მოწმეებს გავცემთ და სხვადასხვა პროტესტანტულ მიმდინარეობებს პასუხს, ერთი მხრივ სწორედ ამ ხალხსაც დავანახოთ, ამაში რა არის, რა სიღრმე იგულისხმება, რა ხდება, როგორ არის ოფიციალური დამოკიდებულება ეკლესიის, რომ მათთვის დამაბნეველი არ იყოს, ხო? ნუ რა შეიძლება ეხა ხათაყვანის თემას კონკრეტულად,
აქ ქართულში უბრალოდ ესეთ ტერმინია გამოყენებული ხათაყვანის ცემა. არსებობს სპეციალური სახისმეტყველო ტერმინები, რომლებიც განასხვავებს გზნებარებას ღმერთისადმი თაყვანის ცემისა და ხატისადმი პატივის მიგებითი თაყვანის ცემისა. ეს მეშვიდე მსოფლიო ოკრებაზე განისაზღვრა ეს ტერმინები, როგორც ტიმოთი პროსკინესის ეს არის პატივ მიგებითი თაყვანის ცემა, რომელიც ძველახთმაშიც იყო მეფისადმი, წინასწარმეტყველისადმი, ბევრი მაგალითი არსებობს, როდესაც თაყვანს ცემენ მას პატივ მიგებითი თაყვანის ცემით. ელისეს ცეს თაყვანი წინასწარმეტყველთა ძეებმა რომ დაინახეს, რომ მასზე ელიას სული და ელიას ძალა გადმოვიდა, რაც ელიას ჰქონდა, სამუელს თაყვანს ცემდნენ, ასევე აბრაამ თაყვანისცა იქ იმ ადამიანებს, ვინც მას მისცეს ადგილი სამარხისთვის. ო, ამაში გულისხმობა ღრმა პატივისცემა, მოწიწება იგულისხმება და მოდით ჩვენ ძირითადად ახლა პასუხებზე გადავიდეთ და შემდეგ უკვე ამის შემდგომ თაყვანის ცემა, ანუ რაზე მინდა გავაკეთო მახვილი, რომ პატივის მიგებითი თაყვანის ცემა არადროს არ მიიჩნეოდა ძველახთქმაში, რომ მაღმერთებდი ვინმეს, ამას მინდა ხაზი გაუსვა. ეს იყო იმ კულტურის ნაწილი, ეს იყო იმ ადათის ნაწილი, რომელიც არანაირ წინააღმდეგობრიობაში, წინააღმდეგობაში არ მოდიოდა მეორე მცნებასთან, ამას ამ ეტიკეტს აბრაამიც იცავდა და ყველა ვინც ცხოვრობდა იქ. ამიტომ ის რომ ასეთი პატევის მიგებითი თაყვანის ცემა იყო რამე მეორე მცნების დაღვევა, არა. ეხა მაგალითად აბრაამს რომ უყრიმო ეყარა და მაგალითად მიღაც უცხო კაცი სანამ გაიგებდა რომ ანგელოზები ყვლენ და თაყვანი როცა და შენ გითხრა რომ ეხლა შენ როგორ ღმერთის წინაყენებო, ალბათ გაეცინებოდა, სასაცილოდ არ ეყოფოდათ ეხლა ეს. ო, ეს შემთხვევაც ის არის რომ აბრაამს როცა ეცხადებიან თუ მამრეში ორი მამაკაცის სახით ანგელოზი რო ეცხადება და ფაქტიურად ეს უფალია ამ ფორმით განცხადებული მათთან, ეს ძალკე თემა არის ესეც და იქ აბრაამი ეუბნება ღმერთს ელაპარაკება აბრაამ. ხო, არა, თავინა ხო არ იცოდა ახლა ეს მერე, როდესაც იქ ეუბნება რომ ამა და ამ დროს ეყოლება სარაშვილი და ისინი რო სოდომისკენ მიდიან შემდგომ აბრაამი იქ რომ მათ შუამდგომლობს მერე გაიაზრა უკვე რომ რასთან ქონა საქმე და იქ აბრაამი მას უფალს უწოდებს და მან იცის ვისთანა აქვს საქმე. უბრალოდ ღვთის გამოცხადება ძველახთმაში სხვადასხვა ფორმით ხდებოდა და ასევე მოსეს რო ეცხადება ღმერთი იქ თითქოს ვერ გაიგება ანგელოზი ელაპარაკება თუ ღმერთი, ორივე ეგაც ძალიან საინტერესო საკითხია. ერთხელ არის ეს მე კი გამოსვლათა მესამე მეოთხე თავში არის ეს მოსეს გამოცდილება. მოდით ახლა დაუბრუნდეთ მეორე ცნებას. აი რა პასუხს გასცემთ, აი გეკითხებით, ხო, იქ კონკრეტულად წერია რა არის ხათაყვანის ცემა. ამ დროს ხდება თითქოს ამ კანონის დარღვევა. რასთან გვაქვს საქმე? კონკრეტულად რას გულისხმობთ? აი რა დარღვევა? აი ძაღან თავად ამეკითხე ხო ეს ბიბლიური მუხლი რო არ გაიკეთო არავით არის ხატი არც იმის არას არის მაღლაცაში დაბლა მიწაზე მიწის ქვეშ გამოსვლის მეოცეთ თავის მეოცე მეხუთე დავიკითხეთ ეგ და მე აი კომენტარი ახლა და თაია ეს თემა რო გავშალოთ მოდი სანამ შემდეგ საკითხებზე გადავალთ ახლა ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა რომ ეს ცნება რო არსებობს ეს არ ნიშნავს რომ აიკრძალა რელიგიური ხელოვნება, ამაზე უნდა შევთანხმდეთ. იმიტომ რომ პარალელურად ჩვენ ხედავთ, რომ მოსეს ღმერთი ეუბნება, როგორც იხილე შენ, ისე გააკეთე ყველაფერი. გამოსვლათა 25 თავის მეცხრე მუხლშიც ეუბნება, რომ ყოველივე როგორც მე გიჩვენე შენ სავანის ნიმუშად, ყოველი მისი ჭურჭლის ნიმუშად, ეგრე გააკეთე ყველაფერი. შემდგომ უფალი ეუბნება მოსეს ფარდაზე გამოსახონ ქერუბიმები გამოსვლათ 26-ში 31-ში. ანუ რელიგიური ხელოვნება შეზღუდული არ ხდება მეორე ცნების საფუძველზე, ამას მინდა ხაზი გაუსვა პირველ რიგში და კიდევ უფრო მეტიც
სპეციალურად ღვთისმსახურით შთაგონებული ადამიანები ღმერთმა გამოარჩია. ერთ-ერთი ასეთი არის გამოსვლათა წიგნის 31-ე თავში ბეცალელი თორის 35-ე თავია, ხო? 35-ეშიც არის და 35. აა, ხო. ორივე გან არის, მე უბრალოდ ერთ-ერთი მოიყვანე. კი ბატონო. შეუძლიათ ეს ნახონ, აი უბრალოდ დავიკითხავ. დაუთხრა უფალმა მოსეს, აჰა, მე მოუწოდე სახელით ბეცალელს ძეს ხურისა, ძისა ურისა. იუდას ტომიდან და ასევე ავავსე იგი ღვთისმსახურით, სიბნით, გონებით, ცოდნითა და ყოველგვარი ხელოვნებით, ოსტატობით, რომ შეძლოს ოქროზე, ვერცხლსა და სპილენძზე მუშაობა. მოსაოჭველი ქვების გათვალ და ხეზე კვეთა, ნუ აღარ გავაგზელებ გასაგებია რას ეუბნება და აი ეს აღნიშნავ თუ შეიძლება ნახეთ 35 თავის 33 მუხში ასაერთოსო და გამოეთალათ ქვები ჩასასმენად და მოეხარატებინათ ხე და ყოველი სახელოვნო საქმე ეკეთებინათ. ო ეს კი ბატონო, კი ბატონო. ზა აი ეგე მუხლიც მქონდა მე უბრალოდ აღარ ჩავთვალე და სამწო. კი ბე არის რამდენიმე ადგილი არის ასეთი უბრალოდ რო არ გადავღალოთ სმენელი ციტატების კორიანთელში არ მინდა რომ გადავიდეთ. აა, თუმცა რა შეიძლება ვიმე საინტერესებს ლაშა რომ ჩაიწერონ ეს მუხლები, ამოიწერონ რომ თქვა უპასუხონ მერე, როდესაც მათაც ის შემეცნებით იყოს, ხო, ერთი არ დაუმტკიცოთ და მეორე. კი, კი, აგერ მეორე ადამიანი. თუმცა მერე დაურთავთ მუხლებს, მერე დაურთოთ. გამოსვლათა 35-ის 30-დან 35-ე მუხლები, გამოსვლათა 36-ის 1-ი და 2-ი და გამოსვლათა 31-ე თავი ახლა რომელიც ჩვენ წავიკითხეთ პირველიდან მეათე მუხლის ჩათვლით. ამ ადგილებში ლაპარაკი არის რომ ღმერთი უბრალოდ ვინმეს ხელოსანს კი არავალებს ამის კეთებას, არამედ ღვთისმსახურით აძლევს ნიჭს, რომ ეს ყველა რელიგიური ხასუსვა სულიერი დანიშნულების სულიერი დანიშნულების საგნები გააკეთონ ამ ადამიანებმა და ღვთისმსახურით არიან შთაგონებული. ერთ-ერთი ასეთი არის ბეცალელი, როგორც წავიღეთ მისი სახელი. და მინდა პარალელი გავალო, რომ მართლმადიდებლობაში ხატმწერიც, ხატმწერის საქმიანობაც მიჩნეულია ეკლესიის მიერ, რომ ის ღვთისმსახურისგან არის. ნიჭი აქვს მას ღვთისმსახურით და ღვთისმსახურის შთაგონებით აკეთებს, აწარმოებს ამ საქმიანობას. უბრალოდ ვისაც უნდა ხატვარმა აიღოს და დახატოს და ეს ხატია, ასეთი რამე არ არის მართლმადიდებლობაში. პირიქით მინდა რომ ხაზი გაუსვა კიდევ ერთ რამეს, რომ არ არის ხატი პორტრეტი, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ეს არ არის ბუკვალური სურათი ან პორტრეტი, რომელსაც ხატვარი აკეთებდა წინ მეფე რო იდიდა და მეფეს ხატავდა, ხო, ვიცით რომ ხატრობა რო განვითარდა მეფეებს ყავდათ ხატრები, რომლებიც მათ პორტრეტებს ხატავდნენ. არავითარ შემთხვევაში ხატი არის პიროვნების გადმომცემი რა. იმ პიროვნების შესახებ მოგვითხრობს ხატი. სულიერ მხარეს გვანახებს იმ პიროვნების და არავითარ შემთხვევაში პორტრეტს, იმიტომ რომ ჩვენ სინამდვილეში არ ვიცით როგორ გამოიყურებოდა უფალი ესო ქრისტე, როგორ გამოიყურებოდა პეტრე, როგორ გამოიყურებოდა ღვთისმშობელი, ანუ ამ ასე ვთქვათ ფიზიკურ მხარეზე საეკლესიო სწავლება და სახარება არაკეთებს საერთოდ აქცენტს. არც ერთგან არ არის ქრისტეს ფიზიკური აღწერა. სხვათაშორის ეს ჩავნიშნა, რომ მოწმეებს აქვთ პავლე მოციქულის გამოსახულებას სულ ერთნაირად იყენებენ და აქვე აღნიშნოთ თავად მათ მიმდევრებმა, რომ იცოდნენ, რომ ეს აღწერაც პავლე მოციქულის ჩვენ ვიცით, რომ არის გარდმოცემითი და ასევე არაკანონიკურ სასაც ეძახიან ამ ასეთ ჩანაწერების მეშვეობით, თუმცა ამას იყენებენ. ამას იყენებენ ამ წყაროს. ესე იგი, თუ კი ამ ხრივ იყენებთ ეს გამოს, რომ ხარს უჭერთ. გარეგნობას რაც შეეხება, გვაქვს რაღაც ცნობები, რომ ის ფიზიკურად არც ისე ლამაზი ადამიანი იყო, მოხრილი იყო ძოდნავ ხრებში, ამას არ აქვს. აქცენტურად რომ მიიჩნევენ, ამას გულისხმობ, ხო, მას რატო გამოიყენებდი? მაგრამ მე უბრალოდ აქცენტს ვაკეთებ იმაზე, რომ არასოდეს საეკლესიო აზრი და წმინდა წერილი ფიზიკურობაზე არ ამახვილებს ყურადღებას ამ თვალსაზრისით, სულიერ თვალსაზრისით.
შევხედე. ხო და ამიტომ რა არის ხატი? რატო იყო ამაზე კამათი საერთოდ ეკლესიის ისტორიაში ორი წუთი მინდა დაუთხო ამას? იმიტომ რომ ისინი ვინც ძირითადად წინააღმდეგებოდნენ ასე ვთქვათ ხატთაყვანის ცემას ამბობდნენ ასეთ რამეს, რომ ქრისტეს განკაცება შეუძლებელია ვინმე დაწეროს როგორც ხატი მისი საიდუმლო ამ განკაცების. მაგრამ ამავდროულად ისინი ჩიხში შედიოდნენ, თუ ის ფაქტი, რომ ქრისტეს განკაცების საიდუმლო, უბრალოდ სწორედ ღვთისძის განკაცების საიდუმლო, რომელიც გახდა იესო ქრისტე განკაცების შედეგად, შეუძლებელია ხატწერაში გამოიხატოს, ასევე შეუძლებელია სიტყვიერადაც გამოითქვას მისი განკაცების საიდუმლოს სიღრმე. მაშინ დავქნათ ეხლა მთელი ღვთისმეტყველება უარყოთ, სახარება დაიწერა უარყოთ, ანუ თვითონვე შეიყვანეს მოწინააღმდეგეებმა ხატთაყვანის ცემის თავისთავად ჩიხში და თითქოს ესეთ უხერხულ კითხვებს უსვამდნენ მათ, ვინც ხემხრობოდა ხატთაყვანის ცემას პატივ მიგებით, რა თქმა უნდა, ამას ხაზს უსვამ, რომ ვის განასახიერებ თქვენ, როდესაც უფლის ხატი იწერება ქრისტეს ადამიანურ ბუნებას, გამოდის ესე იგი თქვენ კერძთაყვანის ცემლები ხართ, იმიტომ რომ მხოლოდ ადამიანურ ბუნებას სცემთ თაყვანს. ღვთაებრივის გამოხატვა ხო და დახატვა ხო შეუძლებელია დაწერა. ხო და მაშინ ვინც ხატთაყვანის ცემას უჭერდა მხარს, მათ პასუხეს ასეთი რამ: ჩვენ არ განვასახიერებთ ცალკე არც ადამიანურ ბუნებას და არც ღვთაებრივს, ჩვენ განვასახიერებთ ქრისტეს პიროვნებას და არანაირად ეს არ არის მისი პორტრეტი. როდესაც ქრისტეს ხატს ვუყურებ, ჩვენ გონებრივად დავდივართ მის პიროვნებასთან, მის პიროვნებაზე გავდივართ ამით და არა ერთ-ერთ ბუნებაზე, ასე ვთქვათ. ეს იყო ქრისტოლოგიური კამათის მხარები, რომლის სიღრმეებში ახლა ჩასვლა ცოტა რთული იქნება ალბათ, რომ შევეხოთ, მაგრამ თავი, რასაც მინდა ხაზი მინდა, რასაც მინდა ხაზი გაუსვა, ის რომ არავითარ შემთხვევაში ხატი არ არის სურათი და პორტრეტი. ეს ეს ბევრმა ასე ვთქვათ თეოლოგიური განათლება, ვისაც არა აქვს იმ პროტესტანტმა, არ იცის და ბევრმა იეჰოვას მოწმემაც არ იცის, რომ ხატი პორტრეტი არ არის. ხატი არის პიროვნების განმასახიერებელი რამ. აი ეს აუცილებელია, რომ ვიცოდეთ. კი ბატონო. და მაგრამ აი ესეთი მომენტი, რომ ხომ შეიძლება რომ საერთოდ არ ყოფილიყო გამოსახულება, შედი შენს ოთახში, ჩაიკეტე, უბრალოდ ისე ილოცე, სულ არა, საჭ არ დაიდო გამოსახულება. ანუ ახო შეიძლება პროვოცირება მოხდეს, რომ ვიღაცთვის გახდეს კერძთაყვანის ცემლობა, ხო? შეიძლება შენ გესმის სწორად ამას, როგორც თუნდაც საშუალებას, რომ მაგალითად ხშიათ არის ხომ ხო ეს განწყობა, გარემო, ჩაღრმავება, სულიერ ეს ლოცვისას, მაგრამ და შენთვის არ არის ეს კერპი. შენ უყურებს სწორად ამ საკითხს, მაგრამ ვინც არ იცის იმისთვის, რომ შეიძლება ეს მაგათად უშუალოდ მასცემს პირდაპირ გაგების თაყვანს. აი აქ როგორ ასახმე? იქნებ ხალხი პირიქით ეკლესიამ შეიყვანა დაბნეულობაში და ანუ ეს საკითხიც რო თქვათ, როგორ უყურებენ ხოლმე, რომ შენ შენს ოთახში და სულ არა საჭირო გამოსახულება ისე ილოცე. ეკლესია არ ამბობს, რომ გამოსახულების გარეშე ლოცვა არ შეიძლება, ან შესაძლებელი არა. რა თქმა უნდა, არის. უბრალოდ პირველი, ასე ვთქვათ, ხატწერის მიზეზი, რაც ჰქონდა ჩვენ კატაკომბებში ჯერ კიდე ადრეულ ეკლესიაში, ეს იყო სახარება გაუნათლებელი ხალხისთვის. როდესაც კედლებზე, კატაკომბებში, სადაც იკრიბებოდნენ დევნაში მყოფი ქრისტიანები, დახატული იყო იქ ფრესკები, რომელიც გადმოცემდა ისტორიის მოვლენებს, მაგალითად ისრაელის ეგვიპტიდან გამოსვლის სცენა, ქრისტეს შობის სცენა, ასე ვთქვათ, ეპიზოდი სახარებიდან, სხვადასხვა ეპიზოდები, ასევე გამოიხატებოდა შემდგომში, როდესაც ეკლესიას ემატებოდა მოწამეები, ხო, როდესაც ქრისტეს გამო ხალხს
კლავდნენ, ლომებს უყვნენ და ასე შემდეგ, მათი ფრესკებით ჩდებოდა. ეს ხალხი, ვინც არის გამოხატული ხატებზე, ეს არის მაგალითი ქრისტესი, ეს არის მაგალითი ქრისტეს. ყველა ხატი ჩვენ გადმოგვცემს იმ ადამიანის ისტორიას, რომ მან ღვთის მადლი, ის მატარებლობა იტვირთა ღვთის მადლის განხორციელება მოხდა მის ცხოვრებაში და ქრისტეს მიმბაძველობა და მაგალითი მოხდა ჩვენ. ღვთის მიმბაძველობა მოხდა ყველა წინასწარმეტყველმა, ყველა ქრისტეს მიმდევარმა და მისმა მოციქულებმა, ვინც ერთგულად ემსახურენ ქრისტეს და მათმა შთამომავლებმა სულიერმა, ვინც არის ხატებზე, ყველა არის, ყველას აქვს თავისი ისტორია, თუ რა გააკეთა მან ღვთის გზაზე. ეს არის მოკლედ დახატული სახარება, ასე ვთქვათ, ეს არის ისტორია ეკლესიის, რომელიც ხატების მეშვეობით არსებობს თვითონ ეკლესიაში. როგორც სახარება არის ენით დაწერილი, ესაც ერთ-ერთი სალაპარაკო კონკრეტულ ენაზე დაწერილი, ერთ-ერთი საშუალება ხო დამწერლობა. ასევე ხატწერა არის ერთ-ერთი საშუალება, რომ გადმოგვცეს საღვთო ისტორია, ანუ ის ისტორია, რომელიც გადახდა მის წინასწარმეტყველებს, ქრისტეს მოციქულებს და შემდგომ მათ მოწაფეებს. კარგი ლაშა, მაგრამ მაშინ მაპატიეთ დასრულეთ. მაშინ რა წერია, რომ არ გაიკეთვა? აი რას გულისხმობს მაშინ გამოსვლის აი ამ სიტყვაში, რომ არ გაიკეთო ხატი? არც ანუ ძალიან დეტალურად არის ჩამოყალიბებული ხატის აღწერილობა, ხო? დღევანდელი თუნდაცა ესე რას ვიცით ჩვენ. რა იგულისხმება მაშინ, რატო? გეუნება ღმერთი და ამას პირველ რიგში იგულისხმება, რომ ხატი არ უნდა იყოს ღმერთი. როდესაც ძველახმაში მიცემულია ხატის შექმნის აკრძალვა, ლაპარაკია გათვალისწინებულია წარმართული მსოფლმხედველობა გარშემოყოფი ხალხის და ისრაელის თვითონაც, იმიტომ რომ ეგვიპტიდან გამოვიდნენ მოგეხსენებათ და წარმართულ გარემოში მათ კონკრეტული მსოფლმხედველობა ჩამოყალიბებული აქვთ. მთელი ისრაელის ისტორიაში ერთი რაღაცა ვერ მოგვარდა ბოლომდე, კერთა ყანისცემლობა, იმიტომ რომ აღთქულ მიწაში შესვლის წინაც კი იესო ნავის ძე ეუბნება მათ, რომ მოიშორეთ ღმერთები, რომლებიც თქვენ ეგვიპტიდან წამოიღეთ. ამ დროს ნუ დაგვავიწყდება, რომ ის თაობა დახოცილია უკვე, ძველი თაობა, რომელსაც უთხრა ღმერთმა, რომ ვერ შეხვალთ. და ახალგაზრდა თაობასაც კი შენარჩუნებულია ღმერთები ჭყალებში, ეს კერპები, ხო? რა ხდება? ანუ რა თქმა უნდა, იაჰვე იყო მთავარი ღმერთი ისრაელიელებისთვის, მაგრამ მათ მაინც წარმართული მსოფლმხედველობა აქვთ და პატარა-პატარა ღმერთებიც არსებობენ, რომლებიც რაღაც პრობლემებს აგვარებენ. და ეს მსოფლმხედველობა, ამ მსოფლმხედველობის გასვლას ადამიანის მენტალობიდან ძალიან დიდი დრო დაჭირდა და შემდგომაც კი ისრაელი, რომ ქანაანში შედის, ჩვენ ხედავთ, რომ ვერ გამოვიდა ამ მსოფლმხედველობიდან. ამიტომ, როდესაც ჩვენ ვაპარაკობთ კერთა ყანისცემლობაზე, აშკარა მითითება არის იქ, რომ ღვთაება არ უნდა შექმნა. მართლმადებულ ხატწერაში არ არსებობს ისეთი ხატი, ნუ ღვთისძის ხატი ცალკე, ეს ღვთისძე ჩვენთვის ღმერთია და განკაცდა და იმიტომ გახდა შესაძლებელი მისი ხატის დაწერა, რომ ის განკაცდა და ადამიანი გახდა. შემაზე გადავარდ კიდე ამ საკითხზე. ამას მერეც გავაგრძელებ ღვთაებრიობის საკითხს, რადგან ეს კავშირში ამ შემდგომი ლექცია იქნება ალბათ ეს. მაგრამ დანარჩენი ხატები, რაც შეეხება პავლეს, პეტრეს, ადამიანებს, ხო? არც ერთი არ არის ღმერთი და მართლმადებულ ხატწერაში არც ერთი არ არის გაიგივებული შემოქმედ ღმერთთან. არა. ანუ შეიძლება ითქვას ლაშა, რომ ანუ ღმერთი რო აძლევს ასევე ამ მითითებას იმ გარშემოერებში, რა ახმაც იყო დაანახვა, რომ ესე, აი ესე, აი მახსოვს ხბოც რო გააკეთეს, ეს არისო იაჰვე, ხო? დამოკიდებულება რომ ხბო თავისთავად ხო არასწორი, მაგრამ მე კიდე მათ დამოკიდებულება ეს არისო, ანუ გაიხადეს ღმერთთან. ანუ პრობლემა იყო მათ აი ამ მიდგომაში, როგორც ხვევით ისე ხო ცოცხალ ღმერთს არ აღიარებდნენ, ხო?
და აი აქ უკვე იჩtildeboda. ახლა ხბოს ხბო რა ხან ახსენე ერთ ორ სიტყვას ვიტყვი. ხბო იყო ეგვიპტური ერთ-ერთი ღმერთი, რომელიც ძლევამოსილების ღვთაებას აღნიშნავდა და როგორც კი მოსე ასე ვთქვათ უფალთან არის 40 დღის განმავლობაში ისრაელი პანიკაში ვარდებოდა. ახსენებათ ის აიძულებს აარონს და მის გარემოცვას რომ გაუკეთონ მას ეს მათ ეს ხბოს ღვთაება და თაყვანისცემა. ახლა ამ ზუსტად მინდა წავიკითხო ერთი მოხლი. გამოსვლის წიგნიდან 25 თავის 22 მოხლი. გამოსვლათა წიგნი 25 თავი 21 და 22 მოხლები. და დააფარე თავსარქველი კიდობანს ზევიდან და ჩადები კიდობანში მოწმობა რომელსაც მე მოგცე. და გამოგეცხადები შენ იქ და დაგელაპარაკები თავსარქველის ზემოდან. ორი ქერუბიმის შუაგულიდან რომელიც მოწმობის კიდობანზეა. ყოველივეზე რასაც გამცნებ შენ ისრაელის ძეთათვის. ანუ მოსეს ეუბნება ღმერთი რომ მოწმობის კიდობანი, აღთქმის კიდობანი ჩვენაც ვიცით, ხო? ეს არც ისე დიდი იყო. ნუ ხელი დაკონა. 1/9 წრთა იყო სიგრძეში, 1/9 წრთა სიგანეში და სიმაღლეში. და ამის თავსარქველზე იყო ორი ქერუბიმი. და ამ ორ ქერუბიმ შორის გამოგეცხადები ეუბნება მოსეს. რატომ? წარმოსახვისის ესე. ამ ხელა ღმერთი, რომელიც გარშემოუწერელია ეუბნება მოსეს რომ კონკრეტულ ადგილას ნახეთ სივრცე იქმნება ეს არის мама მიქაელ ბრეგვაძის არგუმენტი მე უბრალოდ ვიმეორებ იქ ჩემს ვიდეოში კი არის ეს ძალიან ძლიერი არგუმენტია სივრცე იქმნება ქერუბიმების ფრთების შეხების იმ თარიელში ეს პროცესი სივრცე აი გამოგეცხადები შენ ეუბნება ხმერთი და მე პრაქტიკულად ხედავთ ჩვენ რიცხვის ციგნში მე7 თავის 39-ე მოხდი ნახეთ და როცა მოსე შედიოდა საკრებულო კარავში რიცხვის მე7-ის 99-ე მოხლი ბოდიში რიცხვის მე7-ის 90 და როცა მოსე შედიოდა საკრებულო კარავში რათა ელაპარაკა უფალთან მას ესმოდა ხმა რომელიც ელაპარაკებოდა მოწმობის კიდობნის თავსარქველიდან ორი ქერუბიმის შუიდან და იგი ლაპარაკობდა მასთან ანუ ის რაც უთხრა ღმერთმა ეხა უყურეთ რა ხდება რომ ფეეს ხო წარმართული მსოფლმხედველობა ხო აქვს ჩვენ ამაზე უკვე ვილაპარაკეთ აღარ მოაქვს ისრაელსთან ისრაელს ჭირდება კონკრეტიკა რომ იცოდეს სად არის სად გამოცხადდება ეს ხმა სინამდვილეში დახვა, ღმერთი დახვა თითქოს არ არნაშა. როგორ? თითქოს დახვა მათ. ღმერთი შედის ადამიანის დაცემული მდგომარეობაში, დაცემული მდგომარეობის გათვალისწინებაში, რომ როგორმე მიაღწიოს ადამიანის გულის ცვლილებას. ღმერთს არ ჭირდება ეს, ადამიანს ჭირდება. დააკეთებს ესეთ რაღაცას რომ იქ ეცხადება მოსეს აძლევს ამ საკრებულო კარავს რომელიც ტაძრის ასე ვთქვათ წინასახეა ხო მერე სოლომონი რო ტაძარს აშენებს ამ მოდელზე აგებულს აშენებს და სხვათა შორის სოლომონის ტაძარშიც არის ქერუბიმები და ზეციური რეალიების გამოსახულება მაგრამ როდესაც ის თავის სოლომონის სასახლეში რელიგიური გამოსახულება ჩვენ არ გვხვდება. კერუბიმები არ არის მის სასახლეში. კი. ანუ აქაც არის განსხვავება ხელოვნებისა, სატაძრო ხელოვნების, სულიერი რეალიების, სულიერი მნიშვნელობის და ჩვეულებრივი ხელოვნების, რომელიც სოლომონის საცხოვრებელ ადგილს ეხება, ხო? რა თქმა უნდა. ამაში პარალელი მინდა გავავლო, ეს არის მესამე მეფეთა ციგნი. ძალიან საინტერესო პარალელია. მესამე მეფეთა ციგნში შეუძლია მკითხველს დაინტერესებულს გადაამოწმოს მესამე მეფეთა ციგნის მე-6-ე, მე-7-ე თავებში არის ეს აშენება, ანუ სოლომონის სასახლეზეც არის იქ და ტაძარზეც და იქ მკითხველი ამ განსხვავებას თვითონ ნახავს.
და ამ ლოგიკის ლოგიკა რომ მოვარგოთ, ლაშა, მას საინტერესო მომენტს აღნიშნავ ერთ ახლა, რა კაი თემა შეეხე, ლაშა. აი აქ რა მინდა ჩავთო. მაში გამოდის რომ შეკითხვა რომ დავსვათ, ღმერთმა პროვოცირება გაუკეთა ადამიანს რომ გარდაზრდილიყო კეთილთაყვანისმცემლობაში? აი თუ იმეიტყვის მაგალითად რომ ეკლესია პროვოცირებას უკეთეს რომ ის შეკაი გესმის, მაგრამ ვიღაც სარესმი და შება მის უკეთ ეს კერპი ხდება. მაშინ ამ პერიოდში რა ღმერთმა მოახდინა პროვოცირება ადამიანის? ამიტომ აქ იყო ყოველთვის ადამიანს უნდა ეზრუნოს სწორად ქონოდა ეს შემეცნება. ახლა რა ხდება? შემეცნების პასუხისგებლობა ჩვენზე არის. აი იმიტომ რომ ეგრე არ არის, მე არ ვიცი და ახლა მოვიტან ხატს და ღმერთად გავიხდი. თუ ვინმე ნომინალურ მართლმადებელს აქვს სახში პეტრეს ხატი და სხვა წმინდანის ხატი და ის მისთვის ღმერთია შემოქმედი, ის აუცილებლად არის. ახლა აღმერთებს ანასე აკერპეს უკვე და მასე. ეხლა ბევრ ადამიანს სახარება და ბიბლია აქვს სახში, მაგრამ ისე ესმის როგორც თვითონ უნდა და სულ არ აინტერესებს რა სასწაულის ეკლესია, ხო? არის ბიბლიაში რთული ტექსტები. რა ვქნათ ეხლა ბიბლია არის ქონიო სახში ეს კუთხა თუ როგორ? ან ახლა თუნდაც იეჰოვას მოწმეებმა დარბაზებში ბოლო ხანებში გაჩნდა იქ ფრესკულად, რა თქმა უნდა, ანუ დახატული ისტორიის რაღაც შემთხვევის გადმოცემა, მაგრამ იქ არის იესო ქრისტე, ხო, დახატული. მაშინ გამოდის რომ რა, ხوارო ვიღაცა მოწმეს არასწორად განუვითარდეს რაღაც და ამაში დამნაშავეები არიან, პროვოცირება გააკეთეს. ხო, ეხლა როგორ არის, იცით, ხშირად რო ბრალდება ისმის მართლმადებლების მიმართ, რომ არ გამოსახო, არ გამოხატო და თაყვანი არ წე. რა თქმა უნდა, არ უნდა გამოხატო არ თაება, თუ არ უნდა გაიხადო ის ღმერთად და დაივიწყო შემოქმედი ღმერთი. სხვათა შორის მამის ხატი არ არსებობს მართლმადებელ ხატწერაში, იმიტომ რომ მამა არ განკაცებულა. ქრისტეს ხატი იმიტომ არსებობს, რომ ის განკაცდა, წეღან ვილაპარაკეთ ამას, ხო? და თუცა მათ სხვა ნიუანსებიც ალაშა და მოდი კაი თემაც კიდე, მოდი მაგ თემაზე კიდე, რომ გადამოწოთ ცოტა ზოგს რა სხვა პოზიციები აქვს. ერთი საკითხი ჩავინიშნოთ და ამ საკითხზე მამის აი ამ მომენტზე რატომ არ არის და თუ იქნება რატომ ცოტა ცალკე დავუთმოთ აი ეს მომენტი ერთი. კი, არ არის, მე უბრალოდ ხა აღნიშნე. ეხლა ერთი რამ გავაკეთ, თქვა ესეთი რაღაცა რომ იყო თუ არა პატივი მიგებითი თაყვანისმცემა ტაძრის მიმართ. რა თქმა უნდა, იყო აი ფსალმუნებშიც კი ჩანს. ხოლო მე შენი უხილავი წყალობით მოვალ შენ სახლში, ვეთაყვანები შენ წმინდა ტაძარს, შენ დამი შიში. ფსალმუნი. ეს აწერია უკაცრავად. ფსალმუნის 5:8. შემდეგი ფსალმუნი 130. ამ ტაძარს ვეთაყვანებიო, ხო? კი. ხაზირო, გავსაც ხოცო ხო. ეხლა ზოგი სპეკულირებს, რომ ეს ტაძრისკენ თაყვანის თემას ნიშნავს და ასე ვთქვათ. ახლა რედაქტირებს თუნდაც ეგრო იყოს. აი ჩვენ გვახსოვს დანიელის წიგნიდან, რომ დანიელი იერუსალიმისკენ სცემდა თაყვანს. რატო? დანიელი როცა ლოცულობს, იერუსალიმისკენ ლოცულობს. თუმცა ტაძარი დანგრეულია. ხო გვახსოვს? კი, მაშინ უკვე განაკურებული. იმიტომ რომ იყო სპეციალური ღვთივგამოცხადების ადგილი, როგორც მოსეს უთხრა ღმერთმა, გამოგაცხედ, გამოგეცხადე იქ. აი ამ თემას მინდა დაუბრუნდი. ანუ ნახეთ რა ხდება, რომ ღმერთი ხო უხილავია, არ განკაცებულა და აი ეს სივრცე მიუთითებს უხილავ ღმერთს. სივრცე მიუთითებს, ღმერთი არის შემოქმედი ყველაფრის გარშემო უწერელი, ეს წრეც, რომელიც ასე ვთქვათ, შეიქმნება ქერუბიმების ფრთების შეხებაში, გარკვეული წრე რო იქმნება და იქ რო ეცხადება. თუცა ამავე დროს თვალით ხედავს იქ ფრთებია, მაგრამ მას ეკი არაკეთებს აქცეს მის მიღმა ამ სივრცეს. და იქიდან ღმერთი ელაპარაკება. კი, კარგი მლოცველი და სწორი მლოცველი ალბათ ამასწავლოს, ხო, ლაშა? ხაც კი არაკეთებს, ანუ მის მიღმიერზე მის, ანუ და პატივი მიგებაც აქედან, მოწიწებაც აქედან გამომდინარეობს. ნახეთ რა ხდება, რომ
რა ადგილია ტაძარი საერთოდ? ეხლა რო ვთქვა, ეს არაფერს არ ნიშნავს ჩვენ ვართ სულიწმინდა. რა თქმა უნდა, ადამიანი არის ახალახმა სულიწმინდის ტაძარი, მაგრამ კონკრეტული შესაკრებელი ადგილიც გვაქვს, ხო, სადაც ფაქტია რომ იყო ხოლმე. ხო, უფასოა თავას. ხო და კიდევ ფსალმიდან 117:2 თაყვანს ცემ შენს წმინდა ტაძარს და ვადიდებ შენს სახელს შენი წყალობისა და ჭეშმარიტების გამო, რადგან განადიდე მთელ შენს სახელზე მეტად სიტყვა შენი. ფსალმუნი 137:2. ნუ არის ასეთი ადგილები. აშა, აი რამიდა შეგეკითხო, მაპატი, აი კაი, უბრალოდ ამ თემის გარშემო ტრიალებს და როარ გადამვარდეს. აი ხან წარმოიდგინე, თუ კი მაინც აქ მიზეზებს ეძებენ, რომ არა, მაინც არ შეიქმნას და რამე. პრინციპში მაწერია, რომ როგორ წერია, რომ არ გაიკეთო არანაირი გამოსახულება, არც ცეთაყვანი და აქცენტს აკეთებენ პროტესტანტები, არც ცეთაყვანი და არ ემსახურდა. მაშინ წერია, რომ გამოსახულებაც არ გაიკეთო და ხო კეთდება გამოსახულებები? აი ზუსტად მაგაზე წეღან დამავიწოდა, რომ ანუ თუ ამ ცნების ბუკვალიზმში გვედავები, მაშინ პირველ ნაწილს თვითონაც არ ყვებენ. იმიტომ რომ ეგრე გამოდის. პროტესტანტების ილუსტრირებულ საბავშვო ბიბლიებში ჩვენ ხედავთ ქრისტეს გამოსახულებას. მამა ღმერთის გამოსახულებასაც კი ვნახავთ იეჰოვას მოწმეების აპოკალიფსის სცენებში. ой, кумбротис сахдамеша дидеба убралот а ხა მას ხო ანუ რაღაც დონეზე ხო არის რაღაც დონე კი კი მე არ ვიძახი რომ ეს ბუკვალური რა თქმა უნდა ბუკვალური მწელობა მათაც აქვს თუ რაღაც ესეთი გადმოსცენ მათ მაგრამ მათ პუბლიკაციებში არის მაგრამ შეიძლება ხა რიმილი ჰქონდეთ სახესე და რაღაც ბავშვურად მიიჩნიონ მესმის მე ამას არა რატო ეხლა სადაც პეტრიალებს იმიტომ ვაკეთებ რომ თუ ბუკვალურად გვედავ თვითონ უძგებიან ასე თუ ბუკვალურად ეუბნებით ხატმწერს რომ ის არ ღებს ცნებას გამოხატავს მაშინ გამოხატავს შენს გამოხატავ კი ბატონო კი რო არცემ თაყვანს და არემსახურები გასაგებია ხვდებით მაგდეს მაგრამ ხო გამოხატავ ამ ცნებისა მიუხედავად ამ ცნებისა ქერუბიმები გამოახატვინა ღმერთმა და ბევრი იქ რეალიები არის სულიერი. ასევე ეხლა ესეთი საკითხი წამოიჭრება ხოლმე, რომ აი რაღაც ნივთებით რო ხდება სასწაულქმედება, ეს რამდენად არის? მოდი ცოტა მე დაუბრუნდეთ კიდე მაგას. თუ მიყვეთ ეხლა არა, თუ კიდე მაგას განვა არა, არ დაგვიცხება, იმიტომ რომ ჩვენ მაგას უნდა შევეხოთ, ეგ ერთ-ერთი მე ჩემთვისაც ძალიან ისეთი საკითხია და უნდა ჩავერწოთ, ანუ მაგთებაში უნდა ჩაგეძიო ძალიან. და მოდი ახლა აი ლაშა ასეთ საკითხს შევხედოთ, ნუ ეს ლოგიკა მესმის, ახლა როდესაც იძახი რომ არც ეთაყვანი და არ ემსახურო, ხო? აქ მაშინ არც გამოსახვა წერია, ჯერ არც უნდა გამოსახო და აქ დავამთავროთ, ხო? ეს თუ სპინდაპი გავიგეთ, ახლა ღმერთს რედაქტორები ნამდვილად აჭირდება. ერთ რაღაცას შევთანხმდეთ. კი კი კი. რომ მიუხედავად აკრძალვისა კერპების გამოხატვისა რელიგიური ხელოვნება დაშვებული კი არა, ნაბრძანებიც არის რომ უნდა გააკეთოს ღვთისმსახურით შთაგონებულმა ადამიანებმა უნდა გამოხატონ სატაძრო რეალიები ქერუბიმები და ყველა ის ნივთი რომელიც ღვთისმსახურით შთაგონებით კეთდება ბეთალიელისა და მეორეს ფაქტია რომ უთხრა ანუ ერთრამე შევთანხმდეთ რომ რელიგიური ხელოვნება და მეორე ცნება ერთმანეთთან წინააღმდეგობაში არ მოდის, პირიქით ერთმანეთს არ რეგულირებს. როცა იყო რაღაც კანონიზება სწორი სახით? კი. და პრინციპში მე ესე დავინახავდი კიდე რომ ღმერთმა ალბათ იმიტომ არც უკანახა რომ არ გადაშვებულიყვნენ იმ არასწორ რაღაცებში და ამაში უკვე პრინციპში საუბრეთ. და ამაზე რომ გავაკეთე აქცენტი გამოსვლათა წიგნის 20-ის 25-ის 21-22-დან სადაც მიუთითებს ღმერთს რომ აი გამოგაც გამოგეცხადებ. ფაზეც ხო ეცხადებოდა ღმერთს, რა თქმა უნდა, მაგრამ შემდგომ როცა უკვე ფაზე აძლევს მიუთითებს როგორც იქიხილე ისე გააკეთე, უკვე საკრებულო კარავი რო არის, იმის შემდგომ უკვე აღარ ჩდება აუცილებლობა რომ მოსემ ფაზე ავიდეს ათიმცნებ ჯერ ანუ ჩამოყალიბდა ათიმცნება, ჩამოყალიბდა ერთი ღმერთის დაყვანის ცნება და ეხა კონკრეტული ადგილია საჭირო, სადაც აღესრულება სხვებშეწირვები და ასე შემდეგ. ეს სხვებშეწირვები წარმართებსაც ქონდათ. თითქმის ყველა სხვებშეწირვა, რომელიც არის ისრაელის პრაქტიკაში, წარმართებსაც აქვს ცოდვის სხვებ. ხო, მაშინ რატო უშვებდა, რატო სთხოვდა? მაგრამ აქ
იდეა იმაშია, რომ აქ ცოცხალი ღმერთის მიმას ხდება. აქ ის ზვარაკი ცოდვისთვის, რაც იკულება, ის განტევების ვაცი და ყველა ცოდვა ფაქტიურად იმ წინასწარმეტყველური დანიშნულებისაც არის, რომ მიუთითებს, რომ ქრისტე მოვა და შეეწირება ერთხელ და სამუდამოდ კრავი კაცობრიობისთვის. არა, ეგ აი თემა, იმიტომ რომ მოწმეების ესეთი მიდგომა აქვს, აი წარმართულია რაღაცას მომდა. ეხლა აკაი რაღაცა შეეხე ლაშარო. პრინციპში შესაწირავების წარმართესაც ქონდა რა, ამის გამო არ მოეთხოვა ხმე ეს. მან აქ თავარია სწორი დამოკიდებულება შენი ხო ყველაფერთან აქ მიდგომა. ბიტონო, სხვებს შეწირვას ჩვენ ვხედავთ აბელის და კაინის პრაქტიკაში. კი. იმიტომ რომ როგორც კი ცოდვა გაჩნდა და განიდევნა ადამიანის 60-დან ხერპლის აუცილებლობა გაჩნდა, იმიტომ რომ ადამიანი თავისი ღრმეა, კი. თავისი ცოდვილიანობის განცდა და ეს ადამი და ევას განიცოდნენ კაინმა და აბელმა, თვითონ კი არ გამოიგონეს. და ეს პრაქტიკა თელს ხალხში განივრცო მერე რომ გავრცელდა ხალხი ნოეს შემდეგაც. უბრალოდ რა მოხდა, რომ როდესაც გამრავლდა ხალხი და ადამიანი დედამიწაზე, გადაუხვიეს ის ცოცხალი ღმერთი და ავიწყდათ და თავიანთ შექმნილ ღმერთებს მოუტანეს ეს ხერხი. პრინციპში აქ ებრძოდა ღმერთი ყოველთვის, აი ამ არასწორ ფორმას ებრძოდა. რა თქმა უნდა და იქ მერე არასწორი შეწირვებიც გაჩნდა, რა თქმა უნდა ადამიანის შეწირვა, ჩვილთა შეწირვა იყო. იმიტომ რომ ერთი გაუკუღმართება იწვევს მერე ხერხს, ეს უკვე ცალკე თემაა და ასეთი შეკითხვა რომ წამოვიდეს და ესეთ შეკითხვა მეបადება. კარგი გასაგებია რომ ეს ძველი აღთქმა სებრაული ეს ტრადიცია და მაგრამ ქრისტეს მოსვლის შემდეგ ხო აღარც იმასე უნება ღმერთი რომ აი გააკეთე გამოსახულება პირიქით აძარიც კი დაუშვა ღმერთმა რომ რომის მიერ განადგურდა და იმის მერე მოციქულებში არ ჩანს რაღაც აი ეს სატაძრო თითქოს გამოსახულებები არ ვიმე რო იყენებდეს ანუ ქრისტეს მერე არც ქრისტე ეს რომ მნიშვნელოვანი ყოფილიყო ქრისტე ხო ეტყოდა რომ აი გააკეთეთ გამოსახულება ან ღმერთმა ხო უთხრა თავის დროს აი ამაზე რომ ვისაუბროთ ახლა ეს ძველი აღთქმას ანუ ახალი აღთქმის კონტექსტი ახალი აღთქმის კონტექსტში რომ გადმოვიდეთ ხო კარგი შეკითხვაა და დროული ალბათ და წერან აღნიშნავ შემთხვევით არ აღნიშნე რომ ღვთისძე განკაცდა ის დასანახი დანახვადი გახდა ჩვეულებრივ შეხებად შესაძლებელი იყო და ამიტომ არის შესაძლებელი რომ ქრისტეს ხატწერა რაც შეეხება ღმერთს უთქვამს თუ არ უთქვამს არც ერთი მოციქულისთვის ქრისტეს არ უთქვამს რომ მე რომ წავალ დაწერეთ 4 სახარება პავლე დაწერეთ 14 წერილი იოანე შენ დაწერე 3 წერილი მერე გამოცხადების წიგნით დაწერე ყველაფერი ხდებოდა გარემოების მიხედვით ანუ იყო აუცილებლობა რომ მათეს დაეწერა ებრაელთათვის სახარება დაწერა იყო აუცილებლობა რომ მარკოს დაეწერა, დაწერა. იყო აუცილებლობა ლუკას დაეწერა, დაწერა. იყო აუცილებლობა იოანეს დაეწერა ქრისტეს ღვთაებრიობაზე, დაწერა. იყო კონკრეტული პრობლემები სხვადასხვა ადგილობრივ ეკლესიებში, დაწერა პავლემ. ასევე გამოცხადების წიგნში 7 ეკლესიას მიმართავს ღმერთი. ერთი რამე არის, რომ რეაქციული არის ქრისტიანული ცხოვრება. აი და ეს რეაქციული. თუ რაღაც პრობლემა არ დგას, წინასწარ არ ხდება რაღაცის გაკეთება. დაუშვათ კატაკომბებში რატო დაიხატა ეს ბიბლიური ეპიზოდები და ისტორიები რატო დაიხატა? იმიტომ რომ ხალხი გაუნათლებელი იყო და მათთვის საჭირო იყო დაწერე დახატული სახარო. პირქო აი გარემოება რო გავიგოთ ადრეულ ეკლესიაში რატო იყო ბიბლიური სცენები კედლებზე? რატო იყო ჯვარი გამოხატული? გარემოება საჭიროება იყო ამ ყველაფრის. მე იმ შეკითხვას აღარ დაგისმე რომ მას არ ეთაყვანებოდნენ. ეხლა რომ იმეს გავშლით, რომ ჩვენ ამას დასაწყისში უკვე ვისაუბრეთ, რომ არც ახლა ეთაყვანება არავინ. დამისვით თუ მე ხაზს გაუსვამ, რომ პეტრეს გამოსახულება იქნება თუ სხვა წინასწარმეტყველის გამოსახულება, ეს თვითონ გამოსახულება არ არის.
თავის თავად არაფერი. ეს გამოსახულება იდენტიფიცირებას ახდენს იმ პიროვნებასთან, ანუ როცა უყურებ პეტრეს, გახსენდება მისი ცხოვრება, როგორი შეცდომები დაუშვა მე, როგორ გაიმარჯვა ამ შეცდომებზე, ხო, მოინანია, რომ სამჯერ ვარ ყოფილი და ბოლომდე ერთგული იყო ქრისტესი. ანუ ეს სახარების თხრობის ერთ-ერთი ფორმა იყო. ამიტომ აქ აუცილებლობაც კი არ იყო, რომ ღმერთს ეთქვა ან არ ეთქვა. მეორე ცნება სხვათაშორის ძველი აღთქმიდან იყო, ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ დიდი აქცენტი, რომ ძველ აღთქმაზე, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეორე ცნება არსებობდა იქ რელიგიური, ასე ვთქვათ კი არა, ხელოვნება, სატაძრო ხელოვნება პარალელურად არსებობს და ღვთის მითითებით არსებობს. უფრო მეტიც, აქ შეიძლება თქვან, რომ აი კონკრეტულად არც ერთი ქრისტიანისთვის არ უთქვამს ღმერთს, რომ რამე წერილობითი ძეგლი დაეტოვებინ. მაგრამ გარემოების და გარემოების მიხედვით, ღვთისმსული შთაგონებით აკეთებს ეკლესია ამას. მაგრამ აი ახლა ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა დაგისმა, მოდი შენ ჩაგეჭრა, იმიტომ რომ ახლა საითაც მიყავს საუბარი. ახლა მე ჩაგეჭრევი თუმცა აი მათიას რომ გასაგებია ხატებზე მას არ იგულს ხომ იქ ქერუბიებსაც არცემდეთ აყვა და მის მიღმა ამას უყურებდნენ სივრცეს. ეს ყველაფერი ძალიან ნათელი და ხანდახა მე ჩემი თავი დამიჭირე, მაგათაც აი ბებია რომ მომენატრება ძალიან, რომ ეს ხა პაპები არ მინახია და ეს აი ხანდახა ბებია ჩემს სურას დამიხედია და მე კი არ ლოცულობ ახლა რაღაცა წარმოვიდგენი რომ როგორი თვალები ქონდა, როგორ ბევრს ალბათ არ ვიცი, რაღაც მონატრევის გამო ხშიათ თვალები და კაი ეს სხვაგანწყობა და სხვაგაგება. ლაშა, რა სიტყვი აი წმინდანებად შერაცხვაზე და აი ეს ნივთებია, ძლების ტარება და აი მე ფიქრობ რაღაცა, მე ვფიქრობ, ნუ ბევრი ფიქრობს ასე რაღაც თითქოს მახინჯი ფორმები ხო არ არის, ან ადამიან ძლებს რო ატარებ, ეს ხო გაკერპებასავით გამოდის და მარე კოცნა და აი ეს ოდის აი ეს დამოკიდებულება, ეს წმინდანების მომენტი როგორ არის? აი წმინდა ეს, წმინდა ის. ო, კავშირი არის ამ თემასთან, იმიტომ რომ მოდი ძველი აღთქმიდან ერთ მაგალითს მოვიტან და გადმოვიტან მე და. ხო, აი ნებისმიერი პატევის მიგება ხატი იქნება თუ ეს ძვალი იქნება თუ რა იქნება წმინდანისა, ეს ისევ და ისევ არის იმ ღვთის მადლმოსილებისადმი პატევის ცემა, რომელიც მის ცხოვრებაში გატარებული. ეს არნიშნავს როგორც ასეთი იმ ნივთის თაყვანისცემას. აი მაგალითად როდესაც ძველი აღთქმიდან ავიღოთ ერთ-ერთი მაგალითი, აღთქმის კიდობანი. როდესაც ფილისტიმლებმა ხელში ჩაიგდეს აღთქმის კიდობანი, იმის შემდეგ რაც ისრაელი დამარცხდა. პირველ მეფეთა წიგში მე-4, მე-5, მე-6 თავებში არის ეს საღწერი, აღარ წავიკითხავ. იქ ხდება ასეთი რამ, რომ ამ ფილისტიმელებს სადაც არის ეს უფლის გამონაყარები აქვთ, ბუგრები აქვთ და შეთანხმდებიან რომ ხა ჭირი ცდება თქვა. ანუ ეს სიწმინდე იწვევს გარკვეულ სასწაულს, ამ შემთხვევაში უარყოფით რა თქმა უნდა, მაგრამ ღვთის ხელიო დამძიმდაო მათზე იქ რა თქმა უნდა. ოდა ფილისტიმელები მოითათბიებენ რომ ეს უფლის კიდობანი, აღთქმის კიდობანი გააგზავნონ ისრაელში. უბრალოდ გაუშვან და ეს თვითონ ამ ურემს, რომელშიც არის რომელშიც იდება ხარების თოცა იღებენ. მოაქვს იქ სადაც ისრაელია. შემდგომ ერთ-ერთი ადამიანის მინდორში არის ეს უფლის აღთქმის კიდობანი და ისრაელები იქ იყურებიან ამ ასე ვთქვათ თავიანთი იმით ცოდნის მო რა არის ნეტავშიგნით და ცნობის მოყარეობით, ხო და დამდე ძალიან ბევრი ათასი ადამიანი კვდება ამ უდიერი მოყრობით, არასწორად დამოკიდებული. ეს ძველი აღთქმიდანვე არის ეს უდიერი მოყრობა სიწმინდესთან, რომ კი ლაშა, მაგრამ ეს ასაცმელების შენახვა და კოცნა ეს არის სწორი, აი ეს მომენტები რა, ჩანს ახლა რომ გადმოვალ ახლა უბრალოდ ამახვილებ. მე როდესაც დავითს გადმოაქვს თის კიდობანი
აი წავიკითხოთ ეს არის გიგო. წავიკითხოთ. ეს რომელი რაღაცა? ცეკა მე ვეკითხე თავი. მეორე მეფეთა მეექვსე თავი მეხუთე მოკლიდა და დავითი და მთელი ისრაელის ძენი უკრავდნენ უფლის წინაშე კვიპაროსის ხის საკრავებს, ქნარებს, ბობღნებს, დაბდაფებს, საგნებსა და წინწილებს. და როცა ნაქონის კალოსთან მივიდნენ, ხელი შეაშველა უზამ დავითის კიდობანს, რადგან გადახარეს ხარებმა. და აღიგზნო უფლის ის სხვა ყუზას მიმართ და იქვე დასცა იგი ღმერთმა ამ სითამამისთვის და იქვე მოკვდა იგი ღვთის კიდობანს. შემდგომ მოწიწებით გადააქვს და ყველაფერი ნორმალურად ჩაიგდო. უბრალოდ აქ რა მინდა რომ ვაჩვენო რომ ეს ასე ვთქვათ მოწიწებითი დამოკიდებულება იმ საგნებთან რაც ღმერთმა და აფუძნა ძველი აღთქმის ტაძარში, ძველ აღთქმაშივე იყო, ეხა ახალ აღთქმას რაც შეეხება. ისე მე ძველი აღთქმიდან ისაც მახსოვს ლაშა, აი ელია და ელისეს მომენტი, თითქოს მოსასხამს რო რაღაც ძალა აქა მოსეს კვერცხს, თითქოს ნივთებსაც რაღაც. კი, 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 აი ძალიან კარგი რაღაც შემახსენე. მაგალითად მოსეს ეუბნება ღმერთი გამოსვლათა წიგნის 4:17-ში. გამოსვლათა წიგნის მე-4 თავის მე-17 მუხში. აი კვერთხი, რომლითაც შენ მოახდენ სასწაულს. და ისე არ შეეძლო მოსეს ელოცა. რატომ მაინც და მაინც კვერთხი? ხო, აი სხვაცას ძალიან ბევრი ცალის ეს საინტერესო მომენტია ხო. რატო აკეთებს და თუ ნუ დაგვავიწყდება რომ ქურუმებსაც ქონდათ კვერთხები. ხო. და ისინიც ახდენდნენ სასწაულს. ნუ იმდენს ვერა, რასაც მოსე. მაგრამ ხო ახდენდნენ, ისინი ახდენდნენ სასწაულს. ნელი ძალით მოსე ახდენდა სასწაულს ღვთის ძალით. მათაც ჰქონდათ კვერთხები, მოსესაც აქვს კვერთხი. ესე იგი არსებობს წმინდა ნივთი, რომელსაც ღმერთი ნიშნავს და არსებობს. მაგრამ გორეგაქ დამოკიდებულება თავი ეს არის, ხო? ფეტიშირებული ნივთი, რომელსაც სატანა აძლევს თავის მსახურებს. ბიბლიაშია ეს არის მოგონილი ფაქტი. ნუ ექსპილენძის გველი კიდე რო კი ბატონო, ექსპილენძის გველიც კარგი მაგალითი არის, მაგალითად, როდესაც ისრაელმა შეცოდა ძალიან. აი ეს რა საინტერესოა, რა გველი სპილენძის თან იკონებოდა. ამ რიცხვთა, რიცხვთა 21 თავში, მე-9 მუხში, წავიკითხოთ რო. წავიკითხოთ. წავიკითხოთ. მე არ მოგვედაოм დამე. ხო არა, ამავე დროს ხო ისწავლიან ხა ეს ცხები დანარჩენ ვისაც საინტერესოა როგორ პასუხი გასცემ ის როგო რომელი მუხლები გამოიყენონ ხოლმე. ვიცხვთა 21 თავ და მოვლინა უფალმა ხალხს მე-6 მუხლიდან კითხულობ. მე-5-დან წავიკითხოთ რომ კონტექსტი ნახოთ. და ლაპარაკობდა ხალხი ღმერთისა და მოსეს წინააღმდეგთან გამო გვიყვანეთ ეგვიპტიდან რომ დავიხოცოთ უდაბნოში. რადგან არა აპური და არც წყალი და ჩვენ სულ შეძაგდა ეს უარგისი საჭმელი, ანუ მანაზეციდან. და მოვლინა უფალმა ხალხს შამიანი გველები და დაკბინეს ხალხი და დაიხოცა მრავალი ისრაელი და მივიდა ხალხი მოსესთან და უთხრა მას. შევცოდეთ, რადგან ვილაპარაკეთ უფლისა და შენ წინააღმდეგ, ილოცე უფლის მიმართ, მოაშოროს ჩვენგან გველი და ილოცა მოსემ ხალხისათვის. და უთხრა უფალმა მოსეს. გააკეთე შენთვის გველი და დაამაგრე იგი დროშაზე და ყოველი დაგესილი ვინც მას შეხედავს ცოცხალი დარჩება. და გააკეთა მოსემ სპილენძის გველი და დადო იგი დროშაზე და თუ დაგესლავდა გველი კაცს და შემდეგ შეხედავდა იგი სპილენძის გველს ცოცხალი რჩებოდა. შემდგომ უფალი იოანეს სახარებაში ნიკოდემოსთან საუბარში 3:14-ში იოანეს სახარებაში ამ ეპიზოდს მიუთითებს თავის ჯვარცმასთან პარალელურად. თუმცა რამ ხელა დანიშნულება ქონია სიმბოლო აღამაღლა გველი უდაბნოში. ისე უნდა ამაღდეს კაცებზე, ანუ ჯვარზე. კი. სნელი იქნებოდა ეს მომენტი. ნიკოდემოს ეუბნება ამას. ეხლა რა შეიძლება? მარა ეს სპილენძის გველი გაანადგურა
რომ ხალხს მერე კერთო ყანისმენობის პროვოცირებას ახდენდა თითქოს, ხო? ხოჩასრეს. ეზეკია, ეზეკია მეფე მეოთხე მეფე თათი. ზოგადად ხისკია, ხო? კი, ამას მინდა რომ ამას ეს ახსნა, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი მომენტია. ეზეკია მეფე, ეზეკია იუდეის მეფე. სხვათაშორის ძალიან გულანთებული მეფე იყო და არამხოლოდ სპილენძის კერპი, მან სპილენძის გველი კერპი არა. არამედ მან გაანადგურა ბევრი ის ადგილი, სადაც ისრაელიანები თავყვანცემდნენ. მოდი წავიკითხოთ ეგ ადგილებს, რომ მეოთხე მეფეთა მეთვრამეტე თავი მეოთხე მუხლი. მეოთხე მეფე და მეთვრამეტე თავი მეოთხე მუხლი. ეზეკია მეფეზეა ლაპარაკი. მან გააუქმა გორაკები და დალეცა სვეტები. სხვა თარგმანში ხიზიკიაც შეიძლება იყოს, ეს ერთი და იგივე პიროვნება. რა ვარ დაიბნეშები? მსმენელისთვის მინდა უგავდეს რო. მან გააუქმა გორაკები და დალეცა სვეტები და აჩეხა აშერა და დაამპრია სპილენძის გველი. ნახეთს გორაკები დალეცა სვეტები და აჩეხა აშერა და დაამპრია სპილენძის გველი. გორაკები იყო ეს ტაძარს მიღმა გაკეთებული თაყვანის ცემის ცენტრები, ასე ვთქვათ, რომელიც წარმართულ ცენტრებთან იდენტური იყო. ტაძრის გაკეთების შემდეგ ეს ცენტრები აღარ უნდა ყოფილიყო ეს ადგილები, მაგრამ ისრაელი მაინც აგრძელებდა ამას. და ბევრგან მეფეთა წიგში ნახსენებია, რომ მაგრამო გორაკებზეო მაინც გრძელდებოდაო თაყვანის ცემო. თუ გახსოვთ მეფეთა წიგნებს რო კითხულობ, ეს მომენტი გადაგდილიყო უკვე სხვა ფორმაში. ეს მომენტი ბევრგან არის ნახსენები და შემთხვევით არა. ნახეთ, გორაკები დალეცა, სვეტები აჩეხა და აშერა დაამტვრია. აშერა იყო ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ქანაანელებთან გავრცელებული იყო ეს აშერას კულტი, ქალი ნაყოფიერების ღმერთი. აშერა იყო ქალი და ბაალი იყო მამაკაცი და მათი სქესობრივი კავშირის შედეგად იყო ეს წვიმა, თოვლი, ასე ვთქვათ, და ასეთი წარმოდგენა ჰქონდა თმაში. ნაყოფიერების ღვთაებებზეა ლაპარაკი. გველი, რასაც რაც შეეხება, რატო გააკეთა ეს ეზეკია? გველის ქანაანელთა წარმოდგენაში იყო ნაყოფიერების ღმერთი. ამას ბევრი ბიბლეისტი ამბობს, ეხა სახელებს აღარ მოიყონ, გადაამოწმოს ვისაც უნდა. არა, უკვე ფაქტურად ამოწურა გველმა თავის ეს და უბრალოდ ხიჯებულში გადაიზარდა. Ну да გვაუწყდება კონტექსტი, რომ აქ ისრაელს გარშემო ბევრი მტრები ყავს და უკვე გახლეჩილია ორ სამეფოდ, კერთა ყანისმელობაშია. ბევრი გარემოებაა ძალიან ისეთი, რომ უკვე ეზეკია ვეღარ აკონტროლებს სიტუაციას. და რომ ეს კერთა ყანისმელობა როგორმე ბოლომდე ამოუგდოს ამ წარმართული აზროვნების მატარებელ ხალხს, რომელიც ეგვიპტური კერპებით უკვე ქანანის მიწასთან მისადგომებში მაინც ინახავდა ამ კერპებს და რო შევიდა ამათი კერპებით შეიყვარა და მოკლედ ეს გარემოა და გაქანებული კერპთა ყანისმცემლობის ეპოქა. ოდა ეზეკიასთვის სხვათაშორის ღმერთს არ უთქვამს, რომ ეს გველი გაენადგურებინა. მაგრამ ღმერთმა ის შეცდომად არ ჩაუთვალა, იმიტომ რომ მისი მოტივი დაინახა. ეზეკიას არ გაუნადგურებია უფლის კიდოპანი. ხო? არ გაუნადგურებია სხვა წმინდა რაღაცეები, რაც ღმერთმა გააკეთებინა. მაგრამ ამ გველს ცალკე რო აიგივებდნენ ქანაანურ, ასე ვთქვათ, ნაყოფიერების ღვთაებასთან, მან უკვე აზროვნება რომ დამახინჯდა ეს. ო, მან აიღო ეს, ასე ვთქვათ, პასუხისგებლობა თავის თავზე და გაანადგურა ეს გველი, რომ იმიტომ რომ კონტექსტში ჩამოთვლილია იქ გორაკები, ჩამოთვლილია აშერა და შემდგომ. იქ ჩანს რა კონტექსტში ხდება ეს. ჩემი აზრით, რომ აუცილებელი არც იყო რომ ეზეკიას გაენადგურებინა ეს სპილენძის გველი. არა, იქ წერია მე უკვე უკმევდნენ და უკვე სხვა რამეში გადავიდნენ, როგორც წარმართები ისე უკმევდნენ მას. ანუ
უბრალოდ ეს მოსემ რაც გააკეთა და პატივი მიგებითი სათაყვანო სიწმინდე კი არისო როგორც მაშინ ვინც დაყვანს ვინც შეხედავდა და განიკურნებოდა მოსეს არამედ მათის ღვთაებად გაიხადეს როგორც აშერა და სხვა ქანანის ღვთაებები ანუ სპილენძის გველი მათთვის ის მოსეს სპილენძის გველი კი აღარ იყო არამედ ქანანური ღვთაება აი ეს ამაზეა ამიტომ ხდება აი კონტექსტი უნდა გავიგოთ რა რატომ ხდება და რა ეპოქაში სამნიშვნელოვანია და აი აქ რეპები ხშირად ახლა შეიძლება გვითხრან აი ბევრი ხო არასწორად სცემს თაყვანს ხატებს და მაშინ ხატებიც გავანადგუროთ და ასე შემდეგ ეხლა ერთ რაღაცას ვამბობ რომ ის რომ ხალხი უმეცრებაში იყო ეს ამაში დამნაშავეები იყვნენ მაშინდელი სამღვდელოებაც იყო დამნაშავეები და ხალხიც იმიტომ რომ ყველანაირი პირობა ჰქონდა განაც პირო პასუხისმგებლობა აი ეს არის თავადაზნაურობის პირობა ჰქონდა და პასუხისმგებლობა რომ შემეცნება ჰქონოდათ იმიტომ რომ რასეუბნება მოსეს რჯულში ღმერთი რომ დღედაღამე ელაპარაკე შენ შვილებს როგორ გამოგიყვანა ეგვიპტიდან ელაპარაკე უფლის მცნებები და ამას არაკეთებდა ისრაელი და ეს ყველაფერი იყო შედეგი ეს იყო ცუდი შედეგი ამ ყველაფრისა და ცუდ შედეგზე დაყრდნობით ჭეშმარიტების გამოტანა არ არის საჭირო. ანუ ბიბლიაში არის ძალიან ისეთი ისტორიები მოყოლილი რომ წაიმის წაკითხვა შემზარავიც კი არის, მაგრამ ბიბლიაში თავისი ერთი დადებითი თვისება რომ ყველაფერს აშკარავს, არაფერს არ მალავს. იმ დიდი ადამიანის შეცდომებსაც არ მალავს. განსხვავებით ბევრისგან დღეს რაც შეეხება მართლმადებლური სწავლება თუ გინდა გაიგო, არ არის წლები ამაში საჭირო. დაждები ადამიანს და ცოტა დროს თუ დაუთმობ, თუ გაინტერესებს სარწმუნოებრივი საკითხები, ყველაფერში გაერკვევი და არც სპილენძის გველის დამტრევა იქნება საჭირო, არც ხატის ჩამოტანა და დამტრევა. იგი შენი სტერეოტიპების დამტრევა და არც ბიბლიის განადგურება, იმიტომ რომ ვიღაცას არასწორად ესმის ბიბლია. არამედ სწორად გაგებო და ის გზით წასვლა. ამიტომ ერთ ეპიზოდზე დაყრდნობით გლობალური დასკვნების გაკეთება რომ ეს უნდა გავაკეთოთ არ ნიშნავს ახლა მოკლედ რა მინდა აი ესეთი ასეთ რაღაც ახლა 1 საათი გავიდა აი ახლა აი ამ წუთში ზუსტად 1 საათი გავიდა თემა არის ძალიან საინტერესოდ მივიდა ახლა პიკთ ახლა უფრო ხდება საინტერესო სად გადავდივართ ახლა ფაქტიურად ბევრი მიზეზია და საკმაოდ კარგად დაანახე ა ძველი აღთქმის აი ეს ტრადიცია რატომ იყო რა გახდა მიზეზი ამ ყველაფრის თვითონ ღვთისგან რომ მოდიოდა აი ეს ეხა ვისაც სწორი დადებითი გაწყობა აქვს და ვისაც უნდა გაგება ამას გაიგებს მაგალითად რა უნდა გაითვალისწინონ რა ეპოქაში ხდებოდა ღმერთმა რომ პროვოცირება კი არ მოახდინა არამედ სწორი რა იყო ის დაანახვა იმ მახინჯი მხარეებისგან გასხვავებით ასე შემდეგ მაგრამ ახალი აღთქმა სუცრის ყველაფერს მოდი ეს ყველაფერი გაიაზრო ჩვენსმენელმა აი ეს ძველი აღთქმის საკმაოდ ფიქრობ რომ საინტერესო საკითხები იყო განხილული და მოდი მოუწოდოთ ასეთ რამე შეკითხვები გამოგზავნონ და შემდეგ კვირას დავდოთ მოდი ახალ აღთქმაზე ვისაუბროთ წავე შეკითხვები ასევე პროტესტანტების კითხვები და ხო მოდი ასე გავაკეთოთ რაც ვილაპარაკეთ იქიდან გამომდინარე თუ იქნება გამოხმაურებები და ისეთი შეკითხვა რომ არ გაგვიწია ბოლომდე პასუხი, ამასაც შევეხოთ და გადმოვიდეთ ახალ აღთქმაზე. ის საკითხიც იქნება მნიშვნელოვანი, რომ აი რას ნიშნავს ამ ხატის მეშვეობით მოხდა სასწაული, რას ნიშნავს ნაკურში წლის მეშვეობით მოხდა სასწაული. აი ეს ჯიფთებთან შეხება და სასწაულის მოხდენა რამდენად შემდეგ თემაში განვარცხოთ ეს. რამდენად ჯდება კარგი ძველ აღთქმაში გასაგებია, მაგრამ რამდენად ჯდება ახალ აღთქმაში? უბრალოდ ერთ ეპიზოდს მოიყვან რომ უნდა გვაუწყდება რომ მარკოზის სახარებაში ნათქვამია მეექვსე თავის ბოლო მუხლში რომ ქრისტეს სამოს ეხებოდნენო და ვინც ეხებოდა ყველა იკურნებოდა და ბოროტასურები გადიოდნენ მათთან სამოს ეს ინტრიგა ჩავტოვოთ ლაშა ეტო დაასაინტერესო თემა ეს ერთადერთ ადგილს ეხა მოიყვან ბევრი არის შეიძლება გითხრან ეს ხომ ქრისტე იყო მაგრამ ჩვენ ნახავთ რომ არ ამხოლოდ კიდეში ყველაში ხდება. უბრალოდ ჩვენი მიზანი რა არის რომ დაინახოს ბუკვალურად ასე არ არის და თუ ვიმეს წამს ასე მაგალითად
რაღაც არის მიღებული, დაიწყოს კიდე კითხვა, რომ ეს ხო ჰაერზე არ არის მოტანილი, ხო? და ასევე მინდა ჩვენს მსმენელებს მიმართო, რომ ვიფასებო, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ კომენტარებში, რაღაც დამამცირებელი მეს მოუშვათ, ეგეც არავისი დამცირება აქ არ მიდის. მეორე კიდე, თუ გაინტერესებს გურცფელად, ხო? როდესაც ჩამოყალიბებული გაქვთ ნომინალური ხედვიდან, ან თქვენს გარშემო მყოფ ინფორმაციით უბრალოდ პიროვნებებიდან, ამეთვის არის ოფიციალური სწავლება იქნება ოფიციალ. აქ არაა საუბარი მართლმადიდებლობაზე, ნებისმიერს გააჩნია ნებისმიერ ოფიციალურ თავი დამოკიდებულება, ხო? და პატიოსნება, როდესაც მას ოფიციალურად ეცნობი, კითხულობ, რატო ვსავთ, ხო? ეს განეცნო გავლაზღოთ, რატო ვსავთ. არამედ არ ეს წამს და ამიტომ როდესაც დაცინვაზე გადავდივართ ხოლმე, თუ გადადიან. აქ საუბარია კითხვა დაიცვას, რატო? პასუხი მოვისმინოთ, ხო? და კარგი იქნება თუ აი ამ კონტექსტიდან ვიაზროვნებთ და გავუსწოროთ თვალი, თორე კიდევ ამ მე დავსვი სხვადასხვა საკითხებზე მათთან, ჩვენ კომენტარებში კიდე ტყილა არავინ არ ელოდო, ჩვენ შევა არც გამოეხმათ, არც ვიდაოთ, იმიტომ რომ აქ ის საკითხები უკვე იყო განხილული და ვისაც ყურია ისმინოს და უფალიც არ დაუდა ხოლმე და ერთს აღნიშნავდი, რომ ასევე მოწმეს, მოდი პიდავი ვიტყვი, ხა მოწმეს ვიგულისხმებ, მათთან არის საკითხები უბრალოდ ამ თემას, იმიტომ წერთ, რომ ხალხმა სხვა ნომინალურმა მართლმადიდებელმა იმ ადამიანებმა ისწავლონ ბევრი ღრმა საკითხი, რომ არ მოტყუდნენ ასე ადვილად ასევე მოწმეებისგან. ესე რომ გაკითხეთ ბუკვალურად ბიბლიიდან, თურმე რამდენი საკითხია პარალელური, რომელიც ახლა ლაშა ვისაუბრა და რომელიც პასუხი გაეცემა და ასე ადვილად არ მოტყუდეთ, გადაამოწმეთ, თორე კიდე გეუნებით, მოწმეები სადაც ჩანან ასე ლამაზად თო ბუკვალურად კითხულობენ, მათ სწავლებაში არის საკითხები, რაზეც პასუხი არ აქვთ. ასე რომ ჩემს ფასს აი ერთი რაღაც ძალიან ბევრი საერთოდ მნიშვნელოვანია, რომ ნებისმიერ საკითხი ცალსახად ერთ მუხლზე დაყმობით ესე არ დავინახოთ, იმიტომ მუხლის ამოგლეჯვა ბიბლიიდან ძალიან ყველაზე საშიში რამ არის, იმიტომ რომ ყველაზე უკუ ღმართ რაღაცასთან მიგიყვანს. კი. არ შეიძლება, იმიტომ რომ ეს და ყველანუ გახდებით მასწავლებლებიო, გვასწავლოს, ხო, ეს თუ არიციან საკითხიობა. ძალიან პასუხის გებლობა, როცა კონკრეტულ ტექსტზე დაყნობით ვამბობთ რაღაცას, იმიტომ რომ მე ხა რასაც ვლაპარაკობ, ჩემი მოგონილი არ არის ის გამოსტილი ხალხის ასე თქვა განმარტებები და ეს ყველაფერი ვეცადე რომ შემეჯამებინა, ჩემი არაფერი არ არის, მე უბრალოდ ვთქვი რომ რაღაცნაირად გადმოვცე ეს ყველაფერი. რაღაც მაგის გასაგებინას. ფულია მოკლედ დროში, ძალიან ცელი საკითხია და ყველა მაგალითის მოყვანაც დამღლელი იქნება. უბრალოდ აი ეს კონკრეტული პარალელები მე მგონი გამოგვივიდა რაღაც ისე რომ იგი გამოვიდა და შემდეგზე აუცილებლად ვაგრძელებთ უკვე ახალი ახალს იქნება ასე თქვა დარჩენილი შეკითხვები. არავშავს კომენტარებში დაწერ რომ თუ დროს მომნახავ იქაც შევძლებ უპასუხო ზოგი შევარდებოდი. არა, მე კამაჩი არ გარავდი, შეგები ხოლმე. მოვიდა წერენე, ხო, იმიტომ რომ ჩეკი მოიწმარ შევა ვიღაც ხოლმე მან დაუწერონ და მე იმის თქვა მინდა რომ უბრალოდ გონირულად შეაფასონ თითოეულ მომენტს და ხანდახან ზოგჯერ როგორ აი წელაშა კაცო ხოვნა მაქვს მე სმენელის და კომენტარების დამწერის მიმართ რომ გინება ერთმანეთის შეურაცხყოფა. ხო, ხო, ეს მომენტები ცოტა უხერხულია საფუძველზე. საფუძველზე პიროვნ პირადულზე გადასვლა, აი ეს ამის ამაში თავშეკავება თუ იმეს არ შეუძლია, ნუ დაწერთ კომენტარს. არა, იძულებული ვარ მე კომენტარებს ფიქსირებ. ეს შეკითხვა, კრიტიკა, კი ბატონო, ითება, პრობლემა არ არის. იმშეროთ, კი ბატონო, კი ბატონო. უბრალოდ ლანძღვა გინების ფორმატში თუ გადავა, ნუ წაიშლებიან აუცილებლად ეს. ესეა რომ ნუ შემოვლენ და თუ არა და იძულებული ვიქნებით რომ კი, დინების მომხრე ხალხი იქ ვერ ჩაერიოს. ხო, არა, იმიტომ ისე თემაზე საუბრობთ, აქ ხერხული და რომელ მხარეს დაუჭერენ ხარს, თუ ელემენტარულ ძილობას არიჩენს ადამიანი, იქ დამთავრებული ვერ იქნება იქ მორჩა და გათავდა. აი ეს რა თქმა უნდა. მე მგონი ჯანსაღი მიდგომა გვექნება. დანარჩენზე არ არის პრობლემა, კრიტიკასაც მივიღებ, შენიშნებსაც მივიღებ, თუ რაღაცა უკვე კარგად არ მომივიდა, იმასაც ვეცდები რომ უკეთესად გადმოვცე. არ არის პრობლემა, ნებისმიერ. თუმცა მაინც ფიქრობ, ძალიან კარგად შედგა და ახალ აღთქმას დაელოდეთ, იმიტომ რომ ძალიან საინტერესო გაგრძელება ელის მეორე ნაწილში, რომელიც შემდეგ შაბათს დაიდება და საკმაოდ ღრმა დავინახოთ მოციქულების ცხოვრება როგორ იყო ამხრივ. დიდი მადლობა ლაშა შენო, გამოყავით რომ და როგორ მოქმედებს დღეს ასე. იმიტომ რომ
ჩვენ ახალ აღთქმაში ვართ დღესაც და არ დასრულებულა ეს ეპოქა. მადლობა ლაშა. არაფრის. ავიდა მადლობა ჩვენს მენეს და ოდიშით არის რაღაც ესე ვეცდები თუ ერთ საათში ჩავტიოთ ხოლმე რომ არ იყოს დამღლელი ჩვენი. ხო, იმიტომ რომ დამღლელია თორე კი გავაგრძელებთ დღესაც. ჯობია შემდეგ შაბათს განვაახლოთ შემდეგ ის გავაგრძელოთ. კი ბატონო. კარგით გემშვიდობებით ყველას.